მოგესალმებით, ვაგრძელებთ სხივების განხილვას. სულ უფრო შორს და ღრმად შევდივართ გაცნობიერებაში, რომ სხივი არ შეიძლება გაიხსნას მარტო, თუ თქვენ მიდიხართ თქვენი ამაღლებისკენ. ახლა განვიხილავ მეექვსე სხივს, ოქროსფერ ენერგიას, ღვთაებრივ მსახურებას და ერთგულებას, აღორძინებას, ხმები, რომლისგანაც ვივსებით არის ცხოველების ხმები, არღანი. გაიხადე შენს მრჩეველად სიკვდილი, გააკეთე ყოველი ნაბიჯი უკანასკნელად და იგრძნო გზას იდეალური ღვთაებრიობისკენ. ეს არის ოქროსფერი ფერი, მშვიდობა, ძმობა, ერთიანობის გახსნა, გაცნობიერება, რომ მცველი ვარ ჩემი ძმის და მემსახურებ, იმიტომ რომ რეალურად არ ვართ ცალკე და ადამიანები, რომლებიც მოდიან ჩემთან, მე ვაცნობიერებ მათ ერთ მთელ ორგანიზმად და თუ მე ცოტა ზევით შემიძლია ინფორმაცია დავიჭირო, ჩემი ამოცანა, რა თქმა უნდა, ვემსახურო. ჩვენ მემსახურებით მხოლოდ იმით, რომ ჩვენ ვხედავთ ერთმანეთს უმაღლეს პროექციაში და როცა მოდიხართ და გაქვთ მოთხოვნა, ჩემი ამოცანა დავამუშაო მენტალურად. თუ ვინმეს წარმოიდგენ ლამას, დიდას, წარმატებულს, ეს თქვენს გიბრუნდებათ. ვისაც ჯერ ეგო საკმაოდ არ გამოერთო, შეუძლია ეს გასაღები წაიღოს, ეს მართლა ასე მუშაობს. ამ სხივზე პასუხისმგებელია მთავარანგელოზი ურიელი. ის ითარგმნება როგორც ღვთის ცეცხლი ან ჩემი სინათლე. მას მოაქვს სინათლე გულში. გული იხსნება. ეს სხივი გვაძლევს საშუალებას შინაგანი არსი შევიცნოთ. განავითარო ერთგულება, კეთილმყოფობა, მსახურება, მოქნილობა. ეს მსახურება უკვე ამოცანა აღარაა. ეს თვითონ არის არსის სული თავად არის მსახურება. როცა გეუბნებიან, გახსენი სული, გახსენი გული, ეს არის მსახურება. ხდება შეერთება და შეთავსება საკუთარ ბუნებასთან და ყველაფერთან. მაშინვე ქრება ცრუ მოქმედი, რომელსაც რაღაცა უნდოდა, დაგეგმა, რაღაც უნდოდა, ჩაეჩურთა თავისი თავიდან. ეს სხივი არის შრომის მოყვარეობის და ამაღლების, რომელშიც არის ყოფობა, მაგრამ არ არის მე. ყოველი აღფრთოვანება, ყოველი გაოცება, სიხარული, ეიფორია, მადლიერება, ეს შეზღუდვა მენტალის. ესენი არ გაძლევენ ღმერთთან შეერთებას. წყაროსთან შეერთება შეუძლებელია, სანამ გიხარიათ და იკუთვნებთ. მსახურება იწყება სრული სიყვარულით. განშორებული გამჭვირვალებლობაში. ასეთია მაგია.